Mihail Saakashvili სასამართლოს ხდომა გადაიდო. Საქმის ერთ-ერთი მოსამართლე პენსიაში გავიდა, ვინ შეცვლის ლია ორკოდაშვილს, რომელსაც 65 წელი შეუსრულდა, ლაპარაკია 7 ნოემბრის საქმეზე. Რა გავლენას მოახდენს კოლეგიის შემადგენლობაში ცვლილება თავად საქმის მიმდინარეობაზე? Არ არის გამორიცხული, მტკიცებულებები თავიდან განიხილონ და მოწმეებიც კიდევ ერთხელ გამოიძახონ. Ორივე მოსამართლე ძალიან პრინციპული და ღირსეულია და მე ეჭვიარ მეპარება, რომ ისინი მიიღებენ კვალიფიციურ, სამართლიან და დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას. Აი მესამე ვინ იქნება, ნამდვილად არ ვიცი და მიჭეც რამის თქმა. Იქნება თუ არა ახალი მოსამართლე დამოუკიდებელი. Ახლა უკვე ყოფილ მოსამართლეს ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. Ვინ იქნება 7 ნოემბრის საქმის კოლეგიის მესამე წევრი? Ამ კითხვაზე პასუხის გაცემა სასამართლო არ ჩქარობს. Ქვეყნის მესამე პრეზიდენტის სამართლო პროცესი გაურკვეველი ვადით გადაიდო. Მიზეზი განხილველი მოსამართლის ლია ორკოდაშვილის პენსიაზე გასვლა დასახელდა. კოლეგიის წევრმა 25 წლიანი სასამართლო საქმიანობა დაასრულა. Გადაწყვეტილებას, როდესაც კოლეგია იხილავს საქმეს და ვთქვათ, გაიყო აზრები, ხო? Ორი ერთის წინააღმდეგ რომ იყოს, იმ ორის გადაწყვეტილება გავა, ისე რომ არანაირად არ აქვს მნიშვნელობა მესამე თუ იქნება ვთქვათ მოწყვლადი მოსამართლე, არ ამგონია. Ახლა უკვე ყოფილი მოსამართლისთვის კატეგორიულად მიუღებელია სასამართლოს პროცესების წარმართვა მიხეილ სააკაშვილის დასწრების გარეშე. Იხსენებს ერთადერთ პროცესს, როდესაც მესამე პრეზიდენტის საქმე მის გარეშე განიხილეს. Მაშინ აღკვეთი ღონისძიების გადასინჯვა მოხდა, რა დროსაც კოლეგიამ სხვა საქმეზე მსჯავრდებულ სააკაშვილს 7 ნოემბრის кейზზე პატიმრობა გაუქმა. Მოსამართლე ფიქრობს, რომ შეწყალების შემთხვევაში სააკაშვილს თავისუფლების შესაძლებლობა ექნებოდა, მაგრამ მოქმედმა პრეზიდენტმა ყოფილი ამ დრომდე არ შეიძლება. Მოსამართლე არ ერიდება კრიტიკას იმ კადრების მიმართ, რომელსაც პენიტენციური დაწესებულება ეტაპობრივად ავრცელებს. Პუტინის ძალებას ასრულებ. Არც ერთი რამიც არ გადავგავ. Შენი ფეხი. Პუტინის ჯალა. Შენ პუტინის ნაწილა ჯალა. პრეზიდენტი კი არა, ვინც გინდა ყოფილიყო, მკვლელი წრო ყოფილიყო. Mainz e chiar o ceață de mii de răgătici se excepția, mes poliții s-ar astăzi atmi mătșni. Nu este forme bine, atunci twist miu. Miu rebeli, ok. Tu care vizați le baiți, etiene. Orive, tu când romit sode. Amândoi mii de probleme a acus, ma gramez probleme, își se vime ore ranairia. Cansa cu trebuit mizimi a turam de gomare oba, este echipa mea unde a fost. Armida am sacit să bjelu, ba imi dorme am sacit cam hirveli mosamar clevira, uida, aseca sacit hepse taușevica. Uvado მოსამართლის პენსიაზე გასვლა მნიშვნელოვნად ცვლის 7 ნოემბრის საქმეზე არსებითი განხილვის პროცესს. Მეტიც, ამ გადაწყვეტილებამ შესაძლოა საქმე თავდაყირა დააყენოს. Ადვოკატები არ გამორიცხავენ, რომ მტკიცებულებების ხელახალი გამოკვლევაც დაიწყოს, რის გამოც მოწმეები სასამართლოს წინაშე კიდევ ერთხელ წარსდგებიან. სააკაშვილის ინტერესების დამცველი კვლავ მართველი პარტიის პოლიტიკურ დაკვეთაზე საუბრობს. Saakashvili საქმე რჩება კვლავ პოლიტიკურ პროცესად, ვინც არ უნდა იყოს კოლეგიის მესამე წევრი და Saakashvili საქმეზე კვლავ რჩება პოლიტიკური დაკვეთა, მიუხედავად იმისა, თუ რამდენად შეირჩევა კოლეგიის მესამე წევრი მოსამართლე. Saakashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით დღეს ვივამედის კლინიკურმა დირექტორმა ისაუბრა, რომელმაც მედიას კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ გადაწყვეტილებას პატიმრის სასამართლო პროცესზე მონაწილეობის თაობაზე არა ექიმები, არამედ პენიტენციური დაწესებულება იღებს. Misi tana monatulioba, suzunul cops, penitenciul samsahul. Clinica arțara a dus argofida, șema perhevali factori, ce nimeni medic oxum, misi jantolul zgomaroba, misi sașualiba, strom, miros online monatulioba, sa samartul proces. Დღეს ხალხი დაინახავდა, რომ მიუხედავად მძიმე ფიზიკური მდგომარეობისა სულიერად ვერ გამტეხეს და უფრო მხნედ ვარ ვიდრე ოდესმე, რაც დაანგრევს მათ მთელ პროგრამას. Ასე გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილის 7 ნოემბრის საქმის განხილვების გაურკვეველი ვადით გადადებას. მესამე პრეზიდენტის თქმით, მისი, ნიკა გვარამიასა და სხვა პოლიტპატიმრების გამომწყდევა ციხეში საქართველოს ისტორიაში სამარცხვინო ფურცელია, რაც ქართველმა ხალხმა საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად მალე უნდა დაასრულოს. Სასამართლო გადადეს გაურკვეველი ვადით, მინიმუმ შემოდგომამდე. Ესეც კარგად აჩვენებს, რომ რუსული ხელისუფლება ჩამოშლილია, მაგრამ ჩვენ ბრძოლას მოვიგებთ მხოლოდ ერთიანობითა და სიმტკიცით. Რა თქმა უნდა, დღევანდელი მაგალითიც ადასტურებს, რომ მე ვარ პუტინის და მისი ადგილობრივი მარიონეტების სამხედრო ტყვე. Თუმცა პუტინის კი უფრო ხშირად აჩენს ნავალნის, ვიდრე ესენი მე. Რატომ გეშინიათ ჩემი გამოჩენის? Რატომ უფრთხით იმას, რომ ხალხმა თვითონ განსაჯოს, თქვენ ხართ მართალი თუ მე?
7 ნოემბრის საქმის განხელვა, სადაც მესამე პრეზიდენტს უფლებამოსილების გადაჭარბებას ედავებიან, დღეს 2 საათზე იყო დანიშნული. Მან შემდეგ, რაც სააკაშვილმა ღიად ითხოვა პროცესზე ჩართვა და მონაწილეობის მიღება, სასამართლომ ადვოკატებს აცნობა, რომ მოსამართლე ლია ორკოდაშვილი პენსიაში გავიდა, რის გამოც სასამართლო გაურკვეველი ვადით გადაიდო. Mihail Saakashvili, cartul politică și actiura cartul și să fie gândită de bagasul cu riz bolos găgeta. Ucu mai o trei actiura de câte bam tema asta nu a găsit revit și pe sebe bi politicul trebuie. Opoziția mi-a ținut să am Saakashvili să actiura bagar golțila tăde bi ta tai să fie ba politica zem. Să tine abdă gomosă zre baux martvali partii să arbomat gândreps. Ez de Saakashvili da găsit revit că chiar tuva tavariarom jartulva mitzes. Și azi ki prezident Saakashvili are numărul primul politicul de patimari. Diach, nica guaramii are numărul primul politicul de patimari. Diach, Lazar Grigoria Disi are numărul primul patimari. Dar ce mă nebuli varom am bzolas, moi gheps cartul de calchi. Rodesa, scăzi simulant obs. Epsa se pescă unul, băși masra rating unda șerces. Me arut șezile baca ustau și secte istorii zarumat gelebi. Magram, rogor șezile ba am cas conde stundat minimaluri. Harta ceara cartul sa zgodă băși. Am cultural sa zgodă băși. Sare subrodot zarumat gelebi. Lacta gaum dinare Saakashvili. Sada zarumat da brundes. Masara uitare șansi arabs. Mihail Saakashvili წინააღმდეგ 4 საქმეზე მიმდინარეობდა სასამართლო პროცესები, სანამ ის საქართველოში დაბრუნდებოდა. Ახლა სასამართლოს განხილვები არის დაწყებული მის საზღვრის კვეთის თემაზეც, რაზეც მას უკანონო კვეთას ედავებიან. Ახლა საინტერესოა, რომელ პროცესზე გამოაჩენს ქვეყნის მესამე პრეზიდენტს პენიტენციური დაწესებულება.